ზო ფონდი ელოდებათ. მე-13-ად ვატარებთ ელიტ მოდელ ლუკ ჯორჯიას შესარჩევ ტურ საქართველოში. კასტინგის შედეგად ჩვენ შევარჩევთ რაც შეიძლება მეტ რაოდენობას კონკურსანტებისა, საიდანაც უკვე ელიტის წარმომადგენელი არჩევს ტოპ 20-ეულს გოგონებსა და ვაჟებს შორის. შემდეგ 20-ეული მოემზადება ფინალისტვის და 25 ივლისს რუსთავიორის შუადღის ეთერში გამართება უკვე თვითონ კონკურსი შერჩევა და დაჯილდოება. ჩვენი სააგენტო ხელს უწყობს მათ ფიზიკურ და გონებრივ განვითარებასაც და მოამზადებენ ყველანაირად მსოფლიო ფინალისტვის. ძალიან ბევრი სახე აღმოაჩინეთ ახალი, რომელსაც აქვს საშუალება რომ მიაღწიოს წარმატება სამ სფეროში და გარკვეული კარიერა შექმნა სამ სფეროში თავის.